რეპორტაჟი ჩვენ ძალიან მოგეწონათ, რადგან როგორც მასწავლებლების გაცნობა, ასევე დარწმუნებული ვარ, მოსწავლეების გაცნობა ძალიან ბევრ ადამიანს გინდოდათ და იმის გაგება თუ ვინ სწავლობს ვეგუა სკოლაში. ამიტომ ჩვენ ისე ვაგრძელებთ და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება თათუკა. გოგონა, რომელიც მოგუყვება თავისი ისტორიის შესახებ, თუ რა ინტერესებს, რაში დაეხმარა ვეგუა, რა საკეთებს, რა ჰობი აქვს და ასე შემდეგ. ამიტომ მე თავს აღარ შეგაწყალთ, მოდი მოვსმინოთ თათუკას და მის პასუხებს. გამარჯობათ. პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ მომეცით შესაძლებლობა, რომ მივიღო მონაწილეობა ვეკოა ტივიში. რა შეეხება კითხვას, ვინ ვარ მე? მე ვარ თათუკა ხუციანიძე, ერთი ჩვეულებრივი 14 წლის გოგო, რომელსაც თანატოლების მსგავსად ძალიან უყვარს თავგადასავლები. მისწრაფვის თავისუფლებისკენ, ნუ ასე ზუსტად ვერ გეტყვით ამ ასაკში, ვინ ვარ მე, მაგრამ მგონია, რომ პოზიტიური ვარ. ჩემი ჰობი ამ დროისათვის არის წერა, კითხვა და ჭადრაკი. იქიდან გამომდინარე, რომ ჰობებს საკმაოდ ხშირად ვიცვლი და თითქმის ყოველთვის რაღაც ახალი ინტერესი მიჩნდება. ჯერჯერობით ეს სამი არის ჩემთვის საყვარელი საქმიანობა თავისუფალ დროს. ადამიანი, რომელსაც თითოეული რომანი ახარებს, მაგრამ ალბათ მაინც სიტყვა ბედნიერება ასოცირდება ოჯახის წევრებთან. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც ჩემი ბედნიერების და პოზიტივის წყაროები არიან და ყველაზე ბედნიერი ვარ მათი არსებობით. ყურაში დამეხმარა ამის თქმა მეცხრე კლასში ცოტა მერთულება და ალბათ ამას მომავალი უფრო მიჩვენებს. მაგრამ ვეკო არის ის ადგილი, რომელიც ძალიან მიყვარს და თვითონ ვეკოზე ვგიშდები. ფიქრობ, რომ ვეკო არის ადგილი, სადაც შემიძლია თავი ვიქცნო კომფორტულად და ვფიქრობ, რომ დამიხმარა, გამეცნო ძალიან ძალიან კარგი ადამიანები. წერის დროს თავს ვგრძნობ ძალიან თავისუფლად და რაღაც საოცარ სამყაროში გადავინაცვლებ ხოლმე. ყოველთვის ვცდილობ, რომ ლექსში ძალიან ნათლად ჩანდეს ჩემი წამიერი განცდა. მე რითმებსაც დავიწყებ ხოლმე ფიქს და ვცდილობ ხოლმე მიუბაძო ჩემს საყვარელ პოეტებს. რა თქმა უნდა, არ გამომდის, მაგრამ ჩემი აზრით სურვილიც უკვე რაღაცა კარგს ნიშნავს. ჩემი შთაგონების თავდაპირველი წყარო ჩემმა დამრიგებელმა მაპავნინა, ოდესაც არდადეგებზე წასაკითხ წიგნებში, რომელიც მან გვირჩია, ჯეკ ლონდონის მარტინ ინდერის მოიზებნებოდა. რატომაც ეს წიგნი ავირჩია და ოდესაც დიდა მომიტანა, ჩემში საშინელი იმედ გაცრუება გამოიწვია, რაღაც შავი ძველი გამოცემის უფერული წიგნი იყო. მაგრამ როდესაც კითხვა დავიწყე და ნუ დავასრულე, სრულიად შევიცვანი აზრი და შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს საყვარელ წიგნად იქცა. რაც შეეხება მარტინს, ის კი ჩემს მუდმივ მეგობრად. ახლა უკვე ჩემი შთაგონების წყარო სიტუაციაზე არის დამოკიდებული, წერ ნებისმიერ იმ საკითხზე, რაც კი ჩემს გულს წვდება და გონებას მერევს. ბევრი რაღაცა მეყვარს, მაგრამ ალბათ მაინც გამოვყოფდი თავისუფლებას, თავგადასავლებს, ხალხს და მათთან კომუნიკაციას, ახალი რაღაცების შეცნობას, მულტფილმებს, ცხოველებს და ჩემს საყვარელ პერსონაჟებთან ერთად წარმოსახვით კომუნიკაციას. შუბაში რაცა უნდა საცილო იყო, სკალატოზობა მინდოდა, დია მინდოდა, რომ მუშავ ყოფილიყავი. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ სოფელში ჩვენ სახლში რაც კი გაფუჭებული იყო, ყველაფერი გამომესწორებინა და ახალი ლამაზი სახლიც ამეშენებინა. აქედან გამომდინარე, ჩემი ბავშვობის სურვილი იყო კალათბურთი. ჩემი რჩევა, აქ ცოტა მეცინება მივის, რა უნდა ვურჩიო. მაგრამ მირცვით, ვაი, წიგნები ხა უნდა ვიკითხოთ, უნდა ვიკითხოთ, მაგრამ აუცილებლად პირველ რიგში წაიკითხეთ ჯეკ ლონდონის მარტინ იდენი და დარწმუნებული ვარ, მოგეწონებათ.
მომავალში ძალიან ბევრი რამე მინდა და ბევრი მიზანი მაქვს, მაგრამ რამოდენიმეს გამოყოფდი. მინდა რომ გახდე წარმატებული, ვიპოვო ჩემი თავი და სახლში ძალიან ძალიან ბევრი ცხოველი მყავდეს. დიდ მადლობას გიხდით, რომ მომეცი შესაძლებლობა მიმეღო ამ ძალიან საინტერესო პროექტში მონაწილეობა და კიდევ ერთხელ ბევრ წარმატებებს გისურვებთ. მიყვარხართ.